გამარჯობა. ვაგრძელებ ინტერვიუის სერიას სახელწოდებით გუგასთან, სადაც საუბრობთ სპორტზე და ყველა იმ თემაზე, რომელიც სპორტს პირდაპირ თუ ირიბად უკავშირდება. დღეს ჩემი სტუმარი არის გიორგი კეკელიძე, ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი და კიდევ ძალიან დიდი ჩამონათვალი არსებობს თქვენთან დაკავშირებით, რომელსაც საუბრის დროს შევეხებით. არ არის აუცილებელი ყველაფერს შევეხოთ. ყველაფერს, მაგრამ მნიშვნელოვან მომენტებს რა თქმა უნდა აუცილებლად შევეხებით. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ ვიცი რომ ძალიან შემჭიდროებულ სიტუაციაში მაინც მოახერხეთ ჩვენთან მოსვლა. როგორ ხართ პირველ რიგში? ნელ-ნელა, საქმეები და შფოთვები. ეგრე არის ჩემი ცხოვრება. კი ბატონო, დასაწყისისთვის აუცილებლად მადლობა მინდა გადაუხადო სოფიკოს რესტორანს, სადაც ჩვენ ვიმყოფები და ეს არის ჩვენი ერთგული პარტნიორი და აუცილებლად უნდა ერთგულების შესანიშნავი გარემოა. კი ბატონო. ახლა კი ცოტა წარსულისკენ მინდა გადავინაცვლოთ, რომელიც მე როგორ გზას გაგვიყვალავს მომდენო კითხვებისკენ და საუბრისკენ. ცოტა მაინტერესებს თქვენი საქმიანობა, წერლობა, ეხებით პოეზიას, ეხებით ბიბლიოთეკებს, საქართველოსში და საქართველოს ფარგლებს გარეთ იხსნება ბიბლიოთეკები და ციფრული ბიბლიოთეკები, რა თქმა უნდა, პლუს დავუმატოთ ამას. ძალიან დიდია და ფართო ეს საქმიანობა, მაგრამ იმ წლებიდან გამომდინარე, როდესაც თქვენ ხართ, თქვა, თინეიჯერი. მაშინ იმ დროინდელი გიორგი კეკელიძისთვის ეს გზა იყო ის, რაც მას სურდა, რომ განევლო და კიდევ ერთი დამატებით კითხვა, სპორტთან ხომ არისო რა იმე ტიპის კავშირი თქვენთან? ხო არისო რა სპორტის მიმართულებაზე ფიქრები? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა შესაძლებლობისთვის, მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, სპორტი ჩემს ცხოვრებაში იყო იმ თავითვე და ერთი ძირითადი თამაში, რითაც მაშინ თავს ვირთობდით, ბუნებრივია იყო ფეხბურთი, ოღონდ მადლობა ჩაისთვის, ოღონდ ფეხბურთის უცნაური სახეობები. მათ შორის შეიძლება ყოფილიყო ფეხბურთი, ამ ნიუც სახელი არ აქვს, ბუნებრივია სკოლის სკამის ერთგვარი სამაგრი, რომელიც ოთხკუთხედი ფორმის არის და იმით გვეთამაშა მაგალითად კლასის ოთახში და დაგვემტრია ყველა შესაძლო შუშის ნიუთი, მათ შორის ჩამომწკრივებული წერლების галерея, რომელიც ნელ-ნელა და ნაბიჯ-ნაბიჯ შეიწირა ამ ფეხბურთმა, ბოლოდ ვარცხები იყო აგაგი წერეთელი, რომელსაც მოვარტყით და აქედან გამომდინარე ძალიან ცხადად მახსოვს და იქ მოიწურა ჩვენი კლასის დამრიგებლის მოთმინება. მოგულოდ ფეხბურთი იყო გარდაუვალი ნაწილი და ფეხბურთის უცნაურ სახეობებში შედიოდა მათ შორის მაგიდის ჩოგბურთიც, გაგიკვირდებათ და იმიტომ რომ მაგიდის ჩოგბურთის თამაშის დროს, რომელიც იქვე მეზობელ ოჯახში იყო წარმოდგენილი, სკოლის მეზობელ ოჯახში და ჩემი კლასელი ცხოვრობდა, ჩვენ ვირჩევდით სხვადასხვა ფეხბურთის კლუბს და იმ კლუბის სახელით ვასპარეზობდით. მე ვიყავი Manchester United-ი, ჩემი მეგობარი გიორგი დარჩია მაგალითად იყო ინტერი, ლაშადოლიძე იყო იუვენტუსი და რა ვიცი, ძალიან ფართო სპექტრი იყო წარმოდგენილი. ლოკალურ ტურნირებს აწყობდით? კი, ხო, თამაშობდით მაგიდის ჩოგბურთს, მაგრამ ვიყავით საფეხბურთო კლუბები და ნუ ამით რაღაცნაირად ამ დამშეულ ფანტაზიას, რომელიც გამოწეული იყო იმით, რომ რეალურად ელექტროენერგია ქალაქ ოზურგეთში იმ დროისთვის არ იყო და შესაბამისად ჩვენ მხოლოდ გაზეთის ფურცლებზე ვკითხულობდით ფეხბურთს და წარმოვიდგენდით რაღაცნაირად ვინაზღაურებს. სხვა შორის, რეალურად 90-იანი წლების ფეხბურთი მე ვიცი გაზეთს არ მიელიდა. ჩამოდიოდა ეს გაზეთი კვირაში ერთხელ მთელი შეკრა, ანუ კვირის ყველა გამოცემა სამშაბათს გამოდიოდა, ორშაბათს ტოვებდნენ და ვიდრე კვირის ჩათვლით და ვინაწილებდით და სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვა ნომერი გვხვდებოდა და ამ ნომრის მიხედვით სხვადასხვა სიახლე, ხო, მაგალითად სამშაბათის ნომერში ვკითხულობდით ქვეყნების ჩემპიონატებს, ოთხშაბათის ნომერში უკვე ჩემპიონთა ლიგის თამაშების შესახებ, ხუთშაბათი ასევე, პარასკევი უკვე მაშინდელი, თქვა, თასების თასი და უეფას თასი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ მოგლე, ძალიან განვითარებული ფანტაზია ჰქონდა, იმიტომ რომ ტექსტიდან ფეხბურთის წარმოდგენა კიდევ უფრო სხვა ხიბლს მატებს და ამას ემატებოდა, ბუნებრივია, ის წიგნები, რომელიც საბჭოთა პერიოდში გამოიცა ფეხბურთთან დაკავშირებით. ეს არის გურამ ფანჯიკიძის შესანიშნავი წიგნები, მთელი სერია, რომელიც ახლახანს ხელახლა დაიბეჭდა გამომცემლობა არტანჯის მიერ და რომელიც გვიყვებოდა სხვადასხვა მსოფლიო ჩემპიონატზე, ხო, ეს არის ნისლიან ალბიონზე, ანუ ინგლისის ფეხბურთის სამშობლოში, მექსიკა ბურთით და უბურთოთ, ფორცა იტალია, მარადონა, რეი, დინამო, ნუ
ბევრი ძალიან საინტერესო ციგნი, რომ რეალურად ჩვენი მეხსიერება ამ შემთხვევაში დაკავშირებული არის დიდწილად ტექსტთან და იმ თამაშებთან, რომელსაც ჩვენ თვითონ ვიგონებდით და თამაშობდით და ძალიან უცნაურია, როგორ უყურე პირველ მატჩ ჩემპიონთა ლიგისას. Ну, ალბათ ასეთი ცხერა რეალურად უშვიათესი იქნება, მით უმეტეს პირველად ჩემპიონთა ლიგის. ძალიან მოინტერესებს, როგორი იყო ემოციები. ემოციებიც მძაფრი იყო, მაგრამ თვითონ ფორმატი იყო უკიდურესად უცნაური. იმიტომ რომ რახან ერთი მხრივ ელექტროენერგია იყო და მეორე მხრივ სატელიტური ანტენა ძალიან ცოტას ჰქონდა, ადგილობრივი ტელევიზიის სარდაფში იმართებოდა ერთგვარი ჩვენებები აი ამ ფეხბურთში, სადაც აჩვენებდნენ აი ამ ტრანსლაციებს, ასეთი არხი იყო თურქულის თარე რქვა და თურქულ ენაზე იყო ბუნებრივია კომენტარები და შესვლა ღირდა ერთი ლარი და მე არ მქონდა ეს ერთი ლარი, მაგრამ მაინც მივედი ამ ფეხბურთში საყურებლად და მახსოვს როგორ უცხერდი ფეხბურთს, ანუ დარბაზის სავსე იყო, მაგრამ ფანჯარა იყო გამოღებული და ფანჯარა ირეკლავდა ეკრანს და უკუღმა აჩვენებდა და მე უყურებდი გარედან ფანჯრის მინაზე არეკლი ეკრანს და სკოულზის და ვენტოლას გოლები ეგრე ვნახე და ის ერთით-ერთი პირველი თამაში ის 2-0 სარბიელიდან გავიგე, მე-4 ფინალი იყო ეს ჩემპიონთა ლიგის და მე დანარჩენ ორ თამაში მანჩესტერი იუვენტუსი და იუვენტუსი მანჩესტერი უკვე უყურე ლარმოპოვებულმა და ჩვეულებრივ ფორმატში. ასე რომ საბოლოო პასუხი რომ გავცეთ, ფეხბურთს დიახ ძალიან სერიოზული და დიდი გავლენა ჰქონდა და სპორტს ზოგადად ჩემს ცხოვრებაში. რაც შეეხება ახლა იმას, რამდენად ფიქრობდი რომ ასე მრავალ მხრივ ამბებს შევეჭინდებოდი? ალბათ კი და არაც, კი იმ თვალსაზრისით რომ ბავშვობიდანვე ამბიციური ვიყავი და ფიქრობდი რომ რაღაც დიდი და მნიშვნელოვანი წარმატებებისთვის უნდა მიმეღწია და არა იმ თვალსაზრისით რომ რაღაც ჩამოყალიბებული გეგმა არ მქონდა და სრულიად გვიან წაკითხული შტრიქონები ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ძალიან ზუსტი და ეს ალბათ ყველა ადამიანის შემთხვევაში ასეა. ეკლესიასტებს გულისხმობ, რომელიც ამბობს, რომ არც მამაც თავმა ნებაზია ომი და არც ბრძეთან ნებაზია სიკვდილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არამედ დრო და შემთხვევა განსაზღვრავს ყველაფერს. გასაგებია და დრო და შემთხვევა, ესე იგი ამბობთ, რომ იგიყვანათ მიმართულებაზე, რასაც ახართ ახლა. სპორტული ხაზი ახლა ამ შემთხვევაში გაიჭრა და მინდა რომ სწორედ მანჩესტერი რამდენჯერ ახსენეთ, მე ის კითხვა გამიჩნდა, საიდან გაჩნდა თქვენს წარმოსახვაში ეს მანჩესტერი? სულიად შემთხვევით, ძალიან უცნაური ამბავია ზოგადად ესეც, იმიტომ რომ რეალურად ადამიანები ჯერ არ არის მაინც და მაინც დადგენილი, რის მიხედვით ირჩევენ კონკრეტულ საფეხბურთო კლუბს საგულშემატკივრად, ხო? ეს ხო არ არის რაღაცა ისეთი გემოვნებითი არჩევანი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ეს საკვები გემ იქაც არის რაღაც სპეციფიკური, თქვათ, არჩევანები, რომელიც გაუგებარია საიდან მოდის. მაგრამ ფეხბურთის შემთხვევაში ახლა სრულიად გაუგებარია, მაგალითად ერთ ოჯახში მყოფი ორი ადამიანი, მაგალითად როგორ შეიძლება გულშემატკივრობდეს, როდესაც ერთნაირად აქვს ყველა საფეხბურთო მატჩი, მაგალითად ნანახი, მაგალითად ბარსელონას და ბაიერნს ვთქვათ ერთდროულად, ხო? ანუ ერთი ბაიერს, მეორე ბარსელონას. ჩემ შემთხვევაში არის სახლში ბარსელონას და რეალის გულშემატკივრობა. კი ბატონო, მით უმეტეს. თუმცა მან შეიძლება რაღაცა სტილისტიკური ერთიანობა მაინც დავლანდოთ, მოვინდობოთ და ამ კონკრეტულ მან სხვა ტიპის მტრობა არის და ამ კონკრეტულ შემთხვევაში საფეხბურთო ფილოსოფიებია განსხვავებული და შესაბამისად ამიტომაც ვახსენე. ამიტომ რეალურად არავინ არ ის როგორ ვირჩევთ. მე სრულიად ესე შემთხვევით ავირჩიე, უყურებდი მანჩესტერ უკაცრავად ინგლისი არგენტინის თამაშს, ცნობილ ამ მერვედ ფინალს, რომელიც გაიმართა 1918 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე, სადაც ინგლისი გამოვარდა დრამატულ მატჩში პენალტების სერიით. ოუენის ძალიან ცნობილი გოლი გახსოვთ ალბათ ამ თამაშიდან და იქ გააგდეს დევიდ ბექემი, რომელიც სიმეონეს უხეშა და შემეცოდა და მე მოვიძიე ინფორმაცია, სათამაშობდა, როგორ თამაშობდა და ავერჩიე მანჩესტერ იუნაიტედი. ბევრჯერ გვილაპარაკია მსოფლიო ჩემპიონატების შესახებ ამ გადაცემ ამ ინტერვიუებში და
Sopra campionatis gavlenaze, bevjer gavgimokhvelebia quratqeba, ese igi. Kventanats galkveulcilad man sopra campionatma shemoitana. Da gansakutrebuli rame ikneb gaixsenot sopra campionatis goli an emoția თქვენი ან რაღაც ალბათ ეს პირველი ჩემპიონატი იყო რომელსაც უყურე 1998 წელს იმიტომ რომ საგანგებოდ მოდიოდა ხოლმე ელექტროენერგია მეორე მატჩებისას პირველი ცოტა ადრე იმართებოდა და მეორე ცოტა უფრო ცენტრალური იყო და უფრო მოგვიანებით და შესაბამისად ალბათ უფრო თქვათ ჰუმანურები იყვნენ მაშინ ეს ადამიანები რომლებიც ცა ხთიურ ელექტროენერგიას უშვებდნენ ხოლმე და მანამდელი მსოფლიო ჩემპიონატები ცხადე მუნდონად მახსოვს, იმიტომ რომ 1990 წელსაც მე 6-7 წელს ვიყავი და შესაბამისად მეხსიერება მაქვს, მაგრამ არ მიყურებია. 94-ის უბრალოდ მაშინ კიდე უფრო დიდი კრიზისი იყო და აქედან გამომდინარე ელექტროენერგია ნაკლებად და უბრალოდ მოყოლით ვიცი და მახსოვს თუ როგორ თქვათ, გულშემატკივრობდნენ რობერტო ბაჯოს და როგორ დანანებით ახსენებდნენ რო თქვათ ეს პენალტი აცილა. და აი რა შეეხება აი ამ 98 წლის ჩემპიონატს, ეს ჩემპიონატი მახსოვს. მაშინ არ მყავდა გუნდი არჩეული, უბრალოდ უყურებდი და მამაჩემთან ერთად უყურებდი ჩვენს აი ძველ ტელევიზორში, რომელიც ფერადი იყო, ეთქმოდა, მაგრამ ნუ ფერები გაფჭებული ჰქონდა და რაღაცა უცნაურ ფერებში აჩვენებდა, მაგრამ ნუ მაინც ისეთი ძალიან ტკბილი და სასიამოვნო ცქერა იყო ჩემთვის და ძალიან ისეთი ჯადოსნური და ამაღელვებელი და მე ეს უნატრობდი ხოლმე რომ აი შეგრძნებები გამეორებდი, მაგრამ არ განმეორდა. იმიტომ რომ რეალურად ეთყობა ეს არის ალბათ ერთ-ერთი ისეთი შეგრძნება, რომელიც სწორედ აი ამ პირველის განსაკუთრებულობას ითვალისწინებს 80 18 წლის ჩემპიონატს გულწყობა 2002-ში უკვე სტუდენტი ვიყავი და თბილისში უყურებდი ფრაგმენტულად, მაგრამ ამასაც ძალიან ცნობად უყურებდი, იმიტომ რომ ჩემს მამიდაშვილთან ცხოვრობდი სასულიერო აკადემიაში, სადაც ერთი ტელევიზორი აჩვენებდა და მეორეს ხმა ქონდა. პირველს ხმა არ ქონდა, ძალიან ცნაურე, ხო შეიძლება არ დაიჯერო და იფიქროთ რომ რაღაც მხატრულ ხერხს მიმართავ, მაგრამ კითხეთ დანარჩენ ხალხს, რომლებიც ყველანი მღვდლები არიან. პარალელურად ქონდა ჩართული, ესე იგი ორი. ჩემგან განსხვავებით დანარჩენი ხალხი ყველა მღვდელია და არ მოგატყუები. ალბათ და აქედან გამომდინარე, მათაც რო კითხოთ, დაგიდასტურებენ, რომ ასე იყო, ის რომელიც აჩვენებდა იმ ტელევიზორის თავზე, რომელსაც ხმა ქონდა და ესე სინქრონულად უყურებდით 2002 წელს მსოფლიო ჩემპიონატზე, ესე კი, ესე ძალიან დაასამახსოვრებელი. გენიალური რამ თქვით, ესეთ რაღაც პირველად მოვისმინე და წარმოსადგენადაც კარგია. ახლა ხან წავიკითხე, Forbes-ში გამოქვეყნდა სტატია ზაზა ფაჩულიას შესახებ. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ისაუბრეს იმ შესახებ, რომ მისთვის იყო მარცხი ერთგვარი მონაცემი. Ну, failure is a data. ეწერა ასეთი. ძალიან მნიშვნელოვანი წილად დამამახსოვრებელი არის ზაზა სიტყვები nothing easy, როცა ყვიროდა. მეშვიდე თამაში გვიწევსო, შემდეგ რო ამბობდა და მისი ეს წრაფვა გამარჯვებისკენ ფაქტობრივად იყო აწყობილი ამ მარცხებზე და იქიდან გამოწეულ მოტივაციაზე, რომელიც უკვე პროგრესს ქმნიდა მის კარიერაში. ძალიან მაინტერესებს თქვენი თვალით დანახული ეს საკითხი როგორია. რას ქმნის მარცხი ადამიანის როგორც ცხოვრებაში, არამედ და ის გადავიტანოთ სპორტში უკვე. კი ბატონო. ნახა მე რომ თქვა რომ მარცხი სასიამოვნო რამ არის, ბუნებრივია ტყუილი იქნება და ხელოვნური გარომანტი ულება ამ საკითხს. რა თქმა უნდა, ნებისმიერი მარცხი, მით უფრო მტკივნეული, მით უფრო თუ ეს ტრაგიკულ მოცემულობას ეფუძნება, ან დრამატულია, ძალიან ძალიან უსიამოვნო ამბავია და არავინ მისურვებდა ალბათ მაინც და მაინც იქ შებრუნებას, რაც მისი ცხოვრების დიდ მარცხებს ქვია და უკავშირდება, მაგრამ საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მარცხი ჩემთვისაც არის უდიდესი მოტივაცია. საბოლოო ჯამში იმბრალო მიზეზის გამო, რომ ერთი მხრივ ეს არის გაკვეთილი ბუნებრივია, რომისგანაც შენ მაქსიმალური უნდა ისწავლო და მეორე მხრივ ეს არის ერთგვარი აზარტი საკუთარი თავისთვის, რაღაცის დამტკიცების და მათ შორის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი ადამიანური თვისების და უნარის, რითაც ჩვენ სხვა ცოცხალი არსებებისგან განსხვავდებით და რაღაც აზრით ქრისტიანულიც არის ფერისცვალების უნარის, რომ შენ დაამარცხო შენი წინანდელი დღე, გაიმარჯვო მასზე და ამით რაღაც თვალსაზრისით კი არ გააუქმო
ეს წარუმატებლობა და თქვათ ტრაგედია ან სირთულე, არამედ საფუძვლად აქციო ის შენი წარმატების. კი ბატონო. ვერც გააუქმებ. იმიტომ რომ ადამიანი მეხსიერების არსებაა და მეხსიერება ვერც ერთ შემთხვევაში ვერ ამოშანთავს ტკივნეულ წუთებს, უბრალოდ მათთან ერთად თანაცხოვრება უნდა ისწავლო და რეალურად მათი გათვალისწინება. დიახ, და ასეთი შტაბეჭლებაც მექნება, რომ ის წერტილი, რომელიც თქვენ თქვით, რომ მეხსიერებაში რჩება, შემდეგ უკვე იქცევა ისეთ ტიპის წერტილად, რომისგან გაჩერება შორს გინდა სვლა და ეს შორსლა უკვე წინდაწინ მიგიწევს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სხვა შორის ნელსონ მანდელას კითხეს ერთხელ ერთ-ერთი ინტერვიუს დროს, რომ როდესაც მწვერვალზე ადიხართ, რას ხედავთ, შეიძლება ვიღაცისთვის მოსალოდნელი პასუხი იყო, რომ ხედავს მინდორს, ხედავს სხვას, რომელიც ქვევით არის. ნელსონ მანდელამ უთხრა, რომ მე ხედავ სხვა უფრო დიდ მწვერვალებს. ეს უნდა იყოს რეალურად შენ ცხოვრების ერთგვარი კრედოც, რომ არზუს არ გაჩერდე იმ მწვერვალზე, სადაც ხარ, თორემ ძალიან იოლა ჩამოსრიალდები. ძალიან მნიშვნელოვან მწვერვალზე დგას დღეს ფეხბურთელი, რომლის შესახებაც თქვენ დაწერეთ წიგნი. ზუსტად დღეს ხა ვერ დავასახელებ, როდის გამოქვეყნება თქვენდელი ჩვენი ინტერვიუ, მაგრამ სწორედ დღეს ამის შემდეგ ჩვენ ერთად მივდივართ თქვენ წიგნის პრეზენტაციაზე. ქუჩა კვარაცხელია ძალიან მნიშვნელოვან მწვერვალზე დგას და სწორედ რაც თქვენ მანდელას სიტყვები თქვით, ძალიან ბევრი მწვერვალი კვლავ დასაპყრობია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ამ პროცესში როგორ დაინახეთ თქვენ კიდე უფრო მეტად ხუჩა და არის თუ არა იგი მზად ახალი მწვერვალების დასაპყრობი? რა თქმა უნდა, მოკლედ ეს წიგნი არის ნახევრად ბიოგრაფიული წიგნი, კლასიკური აზრით სრულ ბიოგრაფიულ წიგნს ვერც დაწერ ადამიანზე, რომელსაც კარიერის უდიდესი ნაწილი და დარწმუნებული ვარ წარმატებული კარიერის დიდი ნაწილი აქვს წინ და რეალურად გულისხმობს ერთგვარ ამბების თხრობას ქართულ ფეხბურთზე, საკუთრივ საქართველოზე, სამეგრელოზე, ხვიჩას წინაპრებზე, რომლებიც ერთგვარად განასახიერებენ ამ შემთხვევაში ქართულ ტიპაჟებს, და არის სურვილი იმისა, რომ მაგალითად იტალიელ მკითხველს, და ეს წიგნი იტალიურად ითარგმნება და ფიქრობ, რომ სადღაც ალბათ შემოდგომისთვის ყველაზე შორს უკვე გამოვა იტალიურ ენაზე, გააცნოს საქართველო. და ამ წიგნის დაწერის სურვილი მე დაბადა ნეაპოლში მეორე სტუმრობისას, ცოტა უცნაურად დაიბადა, იმიტომ რომ როდესაც პირველად ვიყავი ნეაპოლში, ეს ორივე სტუმრობა ჩემი დაემთხვა ხვიჩას იქ გადასვლას და უკვე ნელ-ნელა ვარსკვლავად ჩამოყალიბებას. მაშინ შევხვდი ხვიჩას. მაგრამ მაშინ ამ წიგნის დაწერის სურვილი არ დამბადებია. მეორეჯერ როცა ჩავედი, სრულიად სხვა მისიით ვიყავი, ნეაპოლში გავხსენით ქართული ბიბლიოთეკა და მაშინ მოვიდნენ ჟურნალისტები და მეკითხებოდნენ, რომ აი მაგალითად სხვა ფეხბურთელი თუ ყავდათ, კლუბები თუ იყო თქვენთან, მწერლები თუ არიან, მხატვრები თუ არიან, და მაშინ მივხვდი, რომ ხვიჩას აქვს განსაკუთრებული ფუნქცია, მას შეუძლია ლოკომოტივის როლი ითამაშოს ერთგვარად და გააცნოს საქართველო სხვა დანარჩენ ადამიანებს, და ეს არის ძირითადი მოტივაცია. ცხადია, ხვიჩას ძალიან კარგ და მნიშვნელოვან წარმატებასთან დღეს ამბობენ ხოლმე, რომ ცოტა ნაადრევი ხო არ არის წიგნის დაწერა. წიგნის დაწერა ადამიანზე ნაადრევი არც არ არის და არავის არ დაუწესებია ლიტერატურაში. 19 წლის ადამიანზე დაწერ წიგს თუ 39-ისაზე, ლიტერატურა ძალიან ფართოა თავისი არსით და ყველაფერს იტანს, და თვითონ ხვიჩას ბუნებრივია, ეს ვერ აღვთქვი, ვერ დააზარალებს, ხო ფეხებში წიგნი ვერ წამოებლანდება ბუნებრივია და ის გააგრძელებს, დარწმუნებული ვარ ჩვეულად. თამაში, მე მინდა უბრალოდ მადლობა უთხრა ძალიან დიდი ხვიჩას მშობლებს, რომლებიც ჩემი კონსულტანტები იყვნენ აი ამ წიგნის წერისას, ბადრი კვარაცხელიას, რომელიც თვითონაც შესანიშნავი ფეხბურთელი იყო, და მაკა ლუკავას, რომელიც ფანტასტიკური ადამიანია. მათ ძალიან დიდი ინფორმაცია მომაწოდეს, მათ შორის მე ვიყავი ნაკიფუში, ხვიჩას მშობლიურ სოფელში, შევხვდი ხვიჩას ბიძას, ხვიჩას ბიძაშვილებს ძალიან საინტერესო გარემოში, და ძალიან კარგად დავინახე, საიდან მოდის ეს ტრადიციის განცდა ხვიჩასთან ერთი მხრივ და მეორე მხრივ ეს ტალანტი, რომელიც მას საფეხბურთო მიმართულებით აქვს. ძალიან საინტერესოა სწორედ ის, რომ ამ მომენტში დაწერილი წიგნი და შემდეგ რა იქნება
იმის რაღაცების შემდეგ რა დაიწერება ხო? ესეც ძალიან საინტერესოა, ესეც კარგი ნაწილია და ძალიან საინტერესო რაღაც აღნიშნეთ ახლა თქვენ, მე ამაზე არ მიფიქრია სხვა შორის, იმიტომ რომ რეალურად ეს შეიძლება აღმოჩნდეს ერთგვარი არტეფაქტი იმისა, რა ხდებოდა ახლა, როგორი იყო განცდა, მაგალითად ჩემი როგორც ერთი რიგითი გულშემატკივრის და როგორი იქნება მაგალითად აი 7 წლის მერე, როცა უკვე ხვიჩა იქნება ეს ჩამოყალიბებული მსოფლიო მასშტაბის ვარსკვლავი. კარგი პრეცედენტი, საერთოდ პრეცედენტი შეიძლება არ არის და პირველი შემთხვევა, თუმცა სიმწირეს ჩემი აზრით ძალიან განვიცდით. მე ქართულ ფეხბურთელზე დაწერილი წიგნი საერთოდ მახსენდება სხვა ავტორის მიერ. Ну, არის არველაძის ავტობიოგრაფია და სხვას რომ დაეწერა ასეთი საწოთა დროს მომხდარა 1-2 მაგალითად, აი მანუჩარმა ჩაიძეზე დაეწერა დიდი მანუჩარი და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს ვიც გიქნება, თქვიქროთ, ვიცგიც უნდა იყოს და ჩემთვისაც საინტერესო ამბა და აღმოჩნდება, იმიტომ რომ მე მაგალითად მაქვს კარგი შემოთავაზებები, მაგალითად მიხეილ მესხის ოჯახიდან, სადაც მე ვიყავი სტუმრად, შევხვდი ყველა მშთამომავალს რეალურად, მათი ალბომები გავაციფრეთ ჩვენ ეროვნულ ბიბლიოთეკაში, სრულიად ფანტასტიკური არქივია და ალბომებს მიღმა არის სრულიად ისეთი დამაინტრიგებელი და საინტერესო ამბები მიხეილ მესხზე, როგორც ფენომენალურ ქართულ ფეხბურთელზე, რომლის თამაშებისას ორ ბილეთს ყიდულობდნენ მოეხსენებათ ქართველი გულშემატკივრები და რომელ კარსაც უტევდა იქ იქ ხარეს. ხო, ეს რაღაც უნიკალური ამბავი, წიგნშიც მიწერია ეს ხვიჩაზე, წიგნში. და ბატონ ვოვაგუცაევს აქვს ასევე სურვილი, რომ მასზე დავწერო წიგნი 91 წლის 80-იანების 70-იანების მიწურულის და 80-იანების დასწყისის ქართული ფეხბურთი ბუნებრივია ცალკე აღნიშნვის ღირსია და ფანტასტიკურ წარმატებებს და ძალიან ძალიან სერიოზულ საფეხბურთო კლასს უკავშირდება. ძალიან მაინტერესებს თქვენი თვალსაზრისით დანახული აი ეს პრობლემატიკა უფრო ღრმა დრო გავიაროთ, რა აკლია და რა სიმწირეს განიცდის ქართული სპორტული წერლობა, რომ წერლობა, დიახ. ქართული სპორტული წერლობა და ასე. იმიტომ რომ თქვენ ძალიან ბევრ სხვადასხვა თემას ეხებით, მაგალითად ერთი ის რომ ემიგრანტებზე ცალკე იქნება თქვენი მეწარმოებული პროდუქტები და არ გულისხმობ მხოლოდ წიგნს, რა თქმა უნდა გულისხმობ ბიბლიოთეკებს, შესაძლებლობები ადამიანებს ეხსნებათ. და ერთგვარი საგამართლებო პროცესი არსებობს, მაგრამ არ არსებობს პროდუქტი, რომელიც მაჩვენება მიიღონ. კი ბატონო. მე ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ დღეს არ გვყავს ნიჭიერი მწერლები ამ მიმართულებით, მაგალითად დათო ტურაშვილს აქვს ძალიან კარგი წიგნი მარადონაზე დაწერილი, რაც მე ვარ დიეგო. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ და გვყავს ქართული ლიტერატურის აბსოლუტური კლასიკოსი აკა მორჩილაძე, რომელიც წერს ფეხბურთზე, მართალია წერს ფრაგმენტულად, შე ერთიანი წიგნი ჯერ არ დაუწერია, მაგრამ მისი აი სტატიები და ესეები არის სრულიად გენიალური. აი ნამდვილი სახელმძღვანელო, როგორ უნდა წერდეს ფეხბურთზე, დიდწილად ბრიტანულ ფეხბურთზე წერს, მაგრამ არამხოლოდ, ხო, მაგალითად აი სოკრატესზე მისი დაწერილი ესე არის ალბათ აი ესეთი კლასიკური კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება ფეხბურთელის პორტრეტი ისე დახატო, რომ ფეხბურთელადაც გაიცნო და მის მიღმაც თან არც ისე დიდ სტატიაში, სტატიას პირობითაც შეგვიძლია დავარქვათ ესეში თუ რა ვიცი რაღაც. თუმცა უნდა თქვათ, რომ შემოგვაკლდა ხა თქვენ რა ახსენეთ და ის წერდა სარბიელში და ეს იყო. ხო, აი ეს პრობლემა არის. ეს პრობლემა არის, რომ სარბიელის თაობა რეალურად გაიფანტა და აი ასეთი ტიპის გამოცემა დღეს არ გვაქვს. კი, მშვენიერი გამოცემაა ლელო, სხვა თქვათ პერიოდული გამოცემებიც, მაგრამ რეალურად სარბიელი არ იყო მხოლოდ პერიოდიკა და ისეთი ტიპის გამოცემა, რომელიც სიახლეს გვაცნობს, ხო? აი ახლაც რომ თქვათ აიღო რა ვიცი 1998 წლის სარბიელი გადაფურცო, დიდი სიამოვნებით წაიკითხა, ხო? თვითონ აკა მორჩილაძის სვეტებს, პაპუნა კედიას სახელით ილო ბაბუნაშვილზე, კიდე ძალიან ბევრი ნიჭიერი ავტორი, ხო? ნუ აი ძალიან ძალიან კარგი ტექსტებია, ცალკე აღებული ტექსტებია საერთოდ, რომელიც შეიძლება ვიღაცამ მეორე ოდესმე წიგნადაც შეკრას და ეს გვაკლია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფეხბურთი და ტექსტი ძალიან უხდება ერთმანეთზე, ამას ბრიტანეთი ადასტურებს. საოცარ სტატიები იწერება, ექსპრესიული გონია, რომ რაღაცა რეპორტაჟი უყურებ, როდესაც თქვა საფეხბურთო სტატიას კი, იგი ძალიან მკაცრია ბრიტანული პრესა და ხანდახან გადაჭარბებულადაც მკაცრი და ამლაშებს ხოლმე, მაგრამ ძალიან საინტერესოა რა. კი, ძალიან მრავლის მთქმელია, მე გეთანხმებით მაგ ნაწილში, იმიტომ რომ როდესაც კითხულობ ხოლმე
რომ დავამთავრებ სტატიას, ახალი რაღაც ცოდნით აღჭურვილი ვარ და ეს ზამბერს ნიშნავს, რომდესაც ნიუს ცდება ეს ამბავი, უფრო მეც ამბობს. ჩვენ დავიწყეთ საუბარი გურიით და ისევ გურიასმინდა დაუბრუნდეთ ინტერვიუს ბოლოს. ოღონდ სხვა მიმართულებით ლელობურთის შესახებ მაინტერესებს თქვენი აზრი. ძალიან საინტერესო ფენომენია ჩვენს არსებობაში, ხომ? როცა შუხუთელები ზადარიან, რომ ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ ეს ბურთი მოიპოვონ. მე პირადად მაქვს ორმაგი ტიპის შეგზნება, როდესაც უყურებ, ხანახან მეშინია ვინმეს რაიმე არ მოუვიდეს და ყოფილა კიდეც შემთხვევა გარდაცვალების სამწუხაროდ. თუმცა მეორე მხრივ ძალიან საინტერესო კულტურული ფენომენია და ამ ორი იდეის ჯახი მაქვს მე პირადად და თქვენ პირადად რას ფიქრობთ, ძალიან მაინტერესებს ამაზე. საინტერესო ფენომენია უდაოდ, მე რამდენჯერმე ყოფილვარ და საკმაოდ ზაფრის შტაბეშტილებებით დაუბრუნდი, უკიდურესად ექსპრესიულია და რეალურად არის გარკვეული იდენტობის გამომხატველიც. ანუ სოფელს ბუკოლიკურ და პასტორალურ სივრცეებს რეალურად ამგვარი კარნავალური ამბები აცოცხლებს და გარდაულა დაუცილებელია, თუ ჩვენ გვინდა რომ შევინარჩუნოთ ეს სივრცეები. რეალურად ეს თამაში არის დაახლოებით ისეთი ტიპის თამაშია ჩასახული, როგორც იყო ყეენობა კარნავალური აღმოსავლეთ საქართველოში და ნუ იყო მცდელობა რომ რაღაცა ეს ბრძოლის ელემენტების შერევით იმდროინდელ ოკუპაციასთან წინააღმდეგობა გამოჩენილიყო და მე შეითვისა რაგბის ელემენტებიც და დღეს თქვათ რაღაც ეს ჰიბრიდული თამაში გვაქვს. ცხადია ეს ტრაგიკული შემთხვევა უკიდურესად სამწუხარო ამბავია და ადამიანები აუცილებლად უნდა მოერიდონ ამგვარ თამაშებში ჩაბმას რაღაც სამედიცინო დიაგნოზით და შეძლების დაგვარა თქვათ ფხიზლები უნდა იყვნენ. ეს ნაწილი გასათვალისწინებელია. მაგრამ აი მეორე მხარის რაფინირებას არ ვემხრობ. იყო ლაპარაკი რომ მოდი რახან ესეთი აქტუალურია, ჩავაცვათ ფორმები, გადავანაწილოთ რიცხობრივად და ეს დაუკარგავს მთლიანად ხიბს. პრობუნებრივი რაღაც თქმა უნდა, ფორმებში ბით გამოწყობილი იქითა შუხუთი და აქითა შუხუთი და 50-50-ზე ეს აღარ იქნება ლელობურთი. აღარ იქნება თავისი აი სახალისო ამბებით, თავისი დრამატულობით, იქ ადგილობრივი მღვდლის მიერ აგდებული ბურთით და მეორე უკვე იმ ტრადიციით, რომელიც აქვს ამ თქვათ თამაშს, როდესაც ყველაზე უფრო ახალგაზრდა გარდაცვლილის საფლავზე მიაქვთ ეს ბურთი გამარჯვებულებს და იქდებენ სამუდამო ექსპონატად. და ეს რაღაც ძალიან ჰუმანური და ეს ემოციური აქტია. რამდენ საინტერესო დეტალს შეიცავს რეალურად? კი, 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 ეს არის სოფლის ცხოვრების და სიხარულის ერთ-ერთი გამოხატულება. ხარენ ადამიანები, რომლებიც ლელობურთიდან ცხოვრობენ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ღონისძიება. ლელობურთიდან ლელობურთამდე. კი, კი, ხომ მთავარი ღონისძიებაა სოფელში. მე ვემხრობი აი ამ ყველაფრის შენარჩუნებას იმ ფორმით, რა ფორმითაც არსებობს, ბუნებრივია დაზღვევის ელემენტით, რომ ადამიანი მაგალითად ნუ აი ინფარქტ გადატანილი და ასე შემდეგ შეძლების დაგვარად არ უნდა მონაწილეობდეს, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი კლაუსტროფობიული თამაშია, ძალიან ბევრი ადამიანი არის შეკრებილი, შემჭიდროვებული, სტრაფია მოქმედება და აქედან გამომდინარე ცოტა რისკებს შეიცავს. ო ახლა ხან ნახე ეს ინტერვიუ ერთი გურულის, როდესაც თქვენთან ინტერვიუს ემზადებოდი და ამბობდა რომ აი ეხა მეგონა რომ ნეკნი ჩამიტყდებოდა და ამ დროს გადავიდნენ სხვები გურული კილოთი ამას ვერ გავიმეორებ კარგად. კი, კი, ძალიან საინტერესოა და სხვა შორის გვინდა ამის გამოყენება ლევან კოღუაშვილია ჩემ ტექსტებზე დაყრდნობით, თუმცა ორიგინალური სცენარით ამზადებს ფილმს გურიაზე და ფიქრობთ რომ ერთი მნიშვნელოვანი ეს ექსპრესიული პასაჟი იქნება სწორედ ლელობურთი. ხო, მე ამ საქმეში ნამდვილად ვერ ჩავერევი, მაგრამ სითოხედ ეს მაინც გამოუჩენდა, ძალიან საინტერესო იქნებოდა ამისი შეტანა, ასე მგონი. უფრო საინტერესო იქნებოდა. ან 90-იანების ლელობურთის გაცოცხლება, რომელიც კიდე უფრო, თქვათ, ისეთია, კიდე უფრო მეტ ჟინს გულისხმობს, იმიტომ რომ აი ამ წლებში მეტი საერთოდ არაფერი არ არის გასართობი და რეალურად ადამიანები მთელს ნებას აგდებენ. ძალიან ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ გვესტუმრეთ და გავიმეორებ შემჭიდროებულ დროში ჩვენ მოახერხეთ საუბარი. ასევე მადლობა სივრცეს კიდევ ერთხელ, რომელმაც გვიმასპინძლა თბილისურ გარემოში, რესტორან სოფიკოს
დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს შემომდენო შეხვედრამდე და კიდევ ერთხელ მადლობა ბატონო. კიდევ ერთხელ თქვენ მადლობა, მადლობა მაყურებელს, ვინც გვიყურა და არ გაგვიბრაზდა.